ბრიტანეთის უმაღლესი საზოგადოების წრის წევრი უნდა იყოს აგენტი, British agent. აი ასია მოწყობილი ინგლისი. რობინზონ კრუზოს ავტორი დანიელ დეფო იყო აგენტი და დაზვერვის სამსახურში უმაღლეს თანამდებობაზე მუშაობდა. არისტოკრატიული წრის წარმომადგენელი, ჯეიმს ბონდის ავტორი, იან ფლემინგი ასევე მზვერავი იყო. ცნობილი კულტუროლოგი, ფილოსოფოსი და სოციოლოგი არნოლდ ტოინბი MI6-ის მაღალი რანგის ოფიცერი იყო. გამონაკლისი არც მწერალი ჰერბერტ უელსია. ჰერბერტ უელსის 1914 წლის ადრეული ნაშრომში წესრიგი ქაოსის საშუალებით მოთხრობილია საყოველთაო ომზე, რომლის შედეგიც უნდა იყოს 10 ბლოკ რეგიონისგან შედგენილი მსოფლიო სახელმწიფოს შექმნა. სწორედ ამ ნაშრომში ჰერბერტ უელსმა პირველად გამოიყენა გამოთქმა ახალი მსოფლიო წესრიგი. მაშასე ვენეციელთა პოლიტიკურ ინტელექტუალური ტრადიციების, ვაჭრულ მევახშური კაპიტალისა და ინგლისის სახელმწიფოს ლიდერების კრიმინალური ასპექტის, პირატობის გაფურჩქუნა სწორედ ელისაბეთ პირველის მეფობის დროს მოხდა. ეს ჩამოთვლილი ფაქტორები გახლავთ ჩრდილო ატლანტიკური ისტორიული სუბიექტის, ბრიტანეთის იმპერიის ჩამოყალიბების მიზეზი. ამას კიდევ უნდა დავუმატოთ ლატენტური საზოგადოებები და ორგანიზაციები, რომლებზეც მოგვიანებით ვისაუბრებ. 1591 წელს ინგლისში ვენეციელთა კონტროლის ქვეშ იქმნება ლევანტის სავაჭრო კომპანია, რაც ხდება საფუძველი 1601 წელს ოსტ ინდოეთის კომპანიის შექმნისა. ოსტ ინდურ, იგივე ოსტინის კომპანიას თავისი საკუთარი ფლოტი, ჯარი, დიპლომატიური კორპუსი და სპეცსამსახურები ჰყავდა. სწორედ ამ კომპანიამ უზრუნველყო ინგლისის ექსპანსია ინდოეთში და აზიაში, რამაც შემდეგ საფუძველი ჩაუყარა დიდი ბრიტანეთის კოლონიალური იმპერიის შექმნას. კომპანიის პირველი მმართველი იყო თომას სმაიტი. იგი ვენეციის გავლენის ცენტრის, პადუის უნივერსიტეტის კურს დამთავრებული იყო. თომას სმაიტის ბაბუა, ენდრიუ ჯადი, მოსკოვის კომპანიის დამაარსებელი იყო. თომას სმაიტი კი 1604-5 წლებში იმყოფებოდა მოსკოვში და რუსეთის მეფე ბორის გოდუნოვს რჩევებს აძლევდა. ინგლისელებისა და რუსების პირველი სავაჭრო ურთიერთობები ივანე მრისხანეს მეფობის დროიდან იწყება. საინტერესოა ის ფაქტი, რომ ივანე მრისხანეს სამეფო კარს სტუმრობდა ბრიტანეთის მწვანე იმპერიის სულის ჩამდგმელი, ბრიტანეთის დაზვერვის უფროსი ჯონ დი. რუსეთის მეფემ სავაჭრო ურთიერთობების დასაწყისში ინგლისელებს განსაკუთრებული სტატუსიც კი მიანიჭა, მაგრამ კუნძულელების არაკეთილ სინდისიერი ქმედებების შემდეგ მეფის ბრძანებით სავაჭრო შეღავათები გაუქმებულ იქნა. რა სავაჭრო მიზნები ამოძრავებდათ ინგლისელებს რუსეთში? საქმე იმაში გახლდათ, რომ რუსეთში განსაკუთრებული ჯიშის ფიჭვი იზრდებოდა, რომელსაც ბრიტანელები სწრაფ მავალი იალქნიანი გემების ასაგებად იყენებდნენ. იმ დროისთვის ინგლისს უკვე ჰქონდა პრეტენზია საზღვაო სამხედრო კუთხით ესპანეთისთვის კონკურენცია გაეწია. მსოფლიო ბატონობისთვის მათვის გემთმშენებლობა უმნიშვნელოვანესი იარაღი იყო. რუსული ფიჭვი კი განსაკუთრებულ სტრატეგიულ მასალას წარმოადგენდა. სავაჭრო შეღავათების დასაბრუნებლად ინგლისურმა დაზვერვამ ივანე მრისხანეს მოწამვლაზე დაიწყო მუშაობა.
ელისაბედ პირველმა რუსეთის მეფეს, როგორც ძვირფას ძმას, მოსკოვში საუკეთესო მკურნალი ექიმები, ბამელიუსი და სერ რობერტ იაკობსი გაუგზავნა. სინამდვილეში ეს ვითომ ექიმები, აგენტები და საწამლავების დამზადების ოსტატები იყვნენ. რუსეთში ბრიტანელებს საკუთარი ინტერესების გატარებაში მოსკიდული მაღალი წოდების წარმომადგენლები ეხმარებოდნენ. მათ შორის იყო ბოგდან ბელსკი. ნადიმის დროს ბოგდან ბელსკის მეფისთვის კერძებისა და ღვინის მირთმევა ევალებოდა. ივანე მრისხანე ნელ-ნელა იქნა მოწამლული. ასე დაიწყო ინგლისელების მიერ რუსეთის მანიპულაცია. ბრიტანელები მათვის არასასურველ რუსეთის მართველებსა და პოლიტიკურ ფიგურებს უბრალოდ ფიზიკურად ანადგურებდნენ. საკმარისია გავიხსენოთ იმპერატორების, პავლე პირველის, ალექსანდრე მეორეს, ნიკოლოს მეორესა და გრიგორი რასპუტინის მკვლელობები. მე-17 საუკუნის 30-იან წლებში ინგლისელთა აზრობრივ მშვენიერ სულიერ ყოფიერებაში ვენეციურ კულტურულ იდეური მატრიცის იმპლანტაცია დასკვნით ფაზაში შევიდა. დიდ ბრიტანეთში გაჩნდა მართველი ელიტა, რომელსაც ვენეციურ პარტიას, ეგრეთ წოდებულ შავ არისტოკრატიას უწოდებენ. შავი არისტოკრატიის ზეობა კი 1688-89 წლების ინგლისის სახელოვანი ბურჟუაზიული რევოლუციიდან იწყება. წინა ბლოკში საუბარი მქონდა იტალიისა და ვატიკანის შავ არისტოკრატიაზე. ამ ბლოკში საუბარია ვენეციისა და ინგლისის შავ არისტოკრატიაზე. ისინი ერთმანეთში არ უნდა აურიოთ, თუმცა ორივე მჭიდროდ არიან ერთმანეთთან დაკავშირებულები. ინგლისის სახელოვან ბურჟუაზიულ რევოლუციამდე 1649 წელს ოლივერ კრომველმა ინგლისის მეფეს კარლ პირველ სტიუარტს თავი მოკვეთა და ბებერ კონტინენტზე მცხოვრებ ებრაელებს კუნძულზე გადასახლებისა და საქმიანობის ნება დართო. 1648 წელს ოლივერ კრომველი ამსტერდამის რაბინს მანასი ბენ ისრაელ შეხვდა. ლორდ პროტექტორს ამსტერდამელმა რაბინმა აუხსნა მესიის მოსვლის ჭეშმარიტება, რომელიც თურმე იმაში მდგომარეობდა, რომ სანამ ებრაელებს ინგლისში დასახლებისა და თავისუფლად საქმიანობის ნება არ მიეცემოდათ, მანამ მესია დედამიწაზე არ მოვიდოდა. მონარქის სისხლში ხელებ გასვლელი პროტესტანტი პრაქტიკოსი კრომველისთვის ნაკლებად მნიშვნელოვანი იყო მესიის მოსვლის ამბავი. მას ნისლიან ალბიონზე ამსტერდამში მცხოვრები ესპანელი და პორტუგალიელი მდიდარი ებრაელების კაპიტალის გადმოქაჩვა სურდა. 1648 წელს კრომველმა ებრაელებს ნება დართო ლონდონში, პირველად 250 წლის შემდეგ აეშენებინათ სინაგოგა. ისიც არ უნდა გამოხსნას მხედველობიდან, რომ ანგლიკანური პროტესტანტული კონფესია არის უკიდურესად იუდეიზირებული ქრისტიანული მიმდინარეობა. მაშ ასე, 1688 წელს ინგლისის სახელოვანი ბურჟუაზიული რევოლუციის შედეგად ბრიტანეთის ტახტზე ანგლო-ჰოლანდიური კლანის ფავორიტი ვილჰემ ორანელი ავიდა. მან თავის მეუღლე მარიამ მეორესთან ერთად სახელმწიფო გადატრიალება მოაწყო და ტახტიდან საკუთარი სიმამრი ჯეიმს მეორეს სტიუარტი ჩამოაგდო. საფრანგეთთან საომარ მდგომარეობაში მყოფ ვილჰემ ორანელს ქვეყნის სამართავად საკმარისი სახსრები არ გააჩნდა და სწორედ მაშინ მოხდა უმნიშვნელოვანესი მოვლენა,
მოვლენა, რომელმაც მსოფლიო პოლიტიკურ ეკონომიკურ ევოლუციაში უდიდესი როლი ითამაშა. ფულის გადამცვლელებმა, ბანკირ მევახშეებმა და ювелиრებმა, რომელთა შორისაც იყვნენ ებრაელები, უსახსრობის გამო პრობლემებში ჩაფლულ ვილჰემ ორანელს შოტლანდიელი ვაჭარი, ბანკირი და ავანტიურისტი სერ უილიამ პატერსონი მიუგზავნეს. პატერსონმა ინგლისის მონარქს ჰაერიდან ფულის შოვნის სქემა შესთავაზა. სქემა ასეთი იყო. პირველი. უნდა დაფუძნებულიყო სპეციალური კერძო ბანკი, სახელწოდებით ბანკი ინგლისი, რომელიც მთელს სახელმწიფოში ქაღალდის ფულის მონოპოლური ემიტენტი, ანუ ფასიანი ქაღალდების დაბეჭდვის მონოპოლისტი გახდებოდა. მეორე, ბანკი ინგლისი ხელისუფლების ექსკლუზიური კრედიტორი შეიქნებოდა. ხელისუფლებას 8% მისცემდა კრედიტს და სამაგიეროდ ხელისუფლებისგან აიღებდა ობლიგაციებს ამ გაცემული სესხის დამადასტურებელ დოკუმენტებს. მესამე, ხელისუფლება უფლებას აძლევდა ბანკს მოეხდინა თავისი ვალდებულებების ნაწილობრივ რეზერვირება, ანუ უფლებას აძლევდა ბანკს არაფრისაგან ჰაერიდან ეკეთებინა ფული. მეოთხე, ბანკის რეზერვი ოქროთი კი არ იქნებოდა უზრუნველყოფილი, არამედ ხელისუფლების მიერ ხელმოწერილი ობლიგაციებით, რომელთა გამოყენებითაც მოხდებოდა ხელისუფლებისა და სხვა სესხების გაცემისთვის სრული უზრუნველყოფა. სესხების დაფარვა ინგლისის მოსახლეობის გადასახადების გადახდით განხორციელდებოდა. ამგვარად, ბანკი ინგლისი, როგორც კერძო კომპანია და მეფე, როგორც სახელმწიფო, დებენ შეთანხმებას იმაზე, რომ მეფე ბანკიდან სესხულობს ფულს 8% და სამაგიეროდ თავისი ხელმოწერით აძლევს ბანკს ობლიგაციებს, ფასიან ქაღალდებს, სავალო ვალდებულებას, რომელიც უზრუნველყოფს გასასხებულ თანხას. ფულის მასის უმეტესობა მხოლოდ სახელისუფლებო ობლიგაციებით იქნებოდა უზრუნველყოფილი. მეფე და ხელისუფლება ბანკ ინგლისს სესხს მოსახლეობიდან ამოღებული გადასახადებით დაუბრუნებდნენ. ამგვარად, ბანკი ინგლისი, როგორც კერძო კომპანია და მეფე, როგორც სახელმწიფო, დებენ შეთანხმებას იმაზე, რომ მეფე ბანკიდან სესხულობს ფულს 8% და სამაგიეროდ თავისი ხელმოწერით აძლევს ბანკს ობლიგაციებს, ფასიან ქაღალდებს, სავალო ვალდებულებას, რომელიც უზრუნველყოფს გასასხებულ თანხას. ფულის მასის უმეტესობა მხოლოდ სახელისუფლებო ობლიგაციებით იქნებოდა უზრუნველყოფილი. მეფე და ხელისუფლება ბანკ ინგლისს სესხს მოსახლეობიდან ამოღებული გადასახადებით დაუბრუნებდნენ. მეფე ავტომატურად გახდა კრედიტორი. ამიტომაც ვილჰემ ორანელიდან მოყოლებული ინგლისისა და დიდი ბრიტანეთის მონარქების ინტერესში იყო მევალეებს თავის დროზე დაეფარათ ბანკი ინგლისის საკრედიტო პროცენტი. ბანკი ინგლისის მევალეები იყვნენ როგორც სახელმწიფო ორგანოები, ასევე იურიდიული და კერძო პირები. შემდგომში პარლამენტმა მეფეს ნაწილობრივ შეუკვესა ძალაუფლება, მაგრამ იმავდროულად მეფეზე გახდა ფინანსურად დამოკიდებული. აი ასე მუშაობს ინგლისის შიდა პოლიტიკა. 1694 წელს დაფუძნებული ბანკი ინგლისის მაგალითზე 1913 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში შეიქმნა ფედერალური სარეზერვო სისტემა,
რომელზედაც მოგვიანებით ვისაუბრებ. აღსანიშნავია ისიც, რომ ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში ბურჟუაზიულ რევოლუციებს თან მოხვა ეგრეთ წოდებული სახელმწიფო ბანკების დაფუძნება. ეს ბანკები ცენტრალური ბანკის სახელს ატარებენ, მაგრამ სინამდვილეში ამ ქვეყნების ხელისუფლებებს არ ემორჩილებიან. ისინი პირწმინდად კერძო სტრუქტურებს წარმოადგენენ. მაგალითად, ინგლისში 1688 წლის ბურჟუაზიულ რევოლუციას 1694 წელს ბანკი ინგლისის შექმნა. 1799 წელს ბასტილიის აღებას 1801 წელს საფრანგეთის ბანკის დაფუძნება და 1871 წელს რუსეთში ბატონყობის გაუქმებას, 1864 წელს რუსეთის ცენტრალური ბანკის შექმნა მოხდა. 1815 წლიდან 1945 წლამდე ბანკი ინგლისი როჩილდებს ეკუთვნოდა. ეხლა ბანკი ინგლისი სახელმწიფოს ეკუთვნის. მიუხედავად ამისა, ბანკ ინგლისს როჩილდების პარტნიორები კეზვიკები მართავენ, რომლებიც ასევე ჰონკონგის ოქროს ბირჟის მეთვალყურეები არიან. მე-17 საუკუნიდან მოყოლებული მთელი ევროპა ინგლისური იაფის საქონლით იყო გადავსებული. მაგრამ შავი არისტოკრატიისთვის ეს მაინც არ იყო საკმარისი. მსოფლიო ბატონობისთვის საჭირო იყო უფრო მეტი სიმდიდრის მოხვეჭა და ფულის შოვნის ახალი გზების ძიება. მონებითა და იარაღით ვაჭრობას, პირატობასა და მევახშეობას შავი არისტოკრატიის მხრიდან ნარკოტიკებით ვაჭრობაც დაემატა. ის, რაც ოპიუმით ვაჭრობის საშუალებით ჩინეთიდან იქნა ამოღებული, გახდა დიდი ბრიტანეთის ნაციონალური სიმდიდრის ნაწილი, ხოლო დიდი ბრიტანეთის ნაციონალური სიმდიდრე თავის მხრივ ინგლისური კულტურის მნიშვნელოვან ნაწილს წარმოადგენს. ინგლისელი მზვერავი ჯონ კოლემანი წერდა: ნარკოტიკებით ვაჭრობის აყვავების ჭეშმარიტი მიზეზი იმაში მდგომარეობს, რომ ეს საქმე მსოფლიოში ყველაზე მაღლა მდგომი ელიტარული ოჯახების მიერ კონტროლდება, როგორც კოორდინირებული გიგანტური მანქანის ნაწილი, რომლის საშუალებითაც დიდი ფული კეთდება. ნარკო ვაჭრობის უზარმაზარ იმპერიას ლორდთა პალატის წევრები აკონტროლებდნენ. ოსტინის კომპანია იყო ნარკოტიკებით ვაჭრობის ორგანიზატორი და სულისშამდგმელი. მისი საშუალებით დაახლოებით 200 წლის განმავლობაში ტრანსნაციონალური ნარკო ვაჭრობის სქემა მოქმედებდა. 1729 წლიდან ამ სქემაში ბრიტანეთის მონარქებიც მონაწილეობდნენ. მეფის ოჯახი ოპიუმით ვაჭრობისგან ოფიციალურ მოგებას იღებდა. უნდა აღინიშნოს, რომ დიდი ბრიტანეთის მონარქებისა და მათი ოჯახის წევრები წარსულშიც და დღესაც აქტიურად არიან ჩართულნი მსოფლიო პოლიტიკურ ფინანსურ საქმიანობაში. ოსტინის კომპანიის ტრანსნაციონალური ნარკოტიკული სქემა ასეთი იყო: ბენგალიაში უმაღლესი ხარისხის ოპიუმი მზადდებოდა, დამზადებული პროდუქტი ჩინეთში შექონდათ და იქ ადგილობრივ მოსახლეობაზე ხდებოდა ოპიუმის რეალიზაცია. ინგლისელებმა ჩინელი გლეხობის მნიშვნელოვანი ნაწილი ოპიუმზე დამოკიდებული გახადეს. ჩინეთის იმპერატორმა ნარკოვაჭრების სიკვდილით დაჟა დაიწყო, რის გამოც ინგლისმა ჩინეთს 1841 წელს ომი გამოუცხადა. ეს ომი ოპიუმის ომის სახელით არის ცნობილი. ოპიუმით ვაჭრობის აყვავების ხანაში შავი არისტოკრატიის ზოგიერთი ოლიგარქიული ოჯახი ჰონკონგში და კანტონში დასახლდა.
და შემდეგ თავისი პოზიციები შთამომავლებს გადასცა. ეს პლუტოკრატები ოცნებობდნენ მთელი მსოფლიო ფეოდალურ ხანაში დაებრუნებინათ. აკონტროლებდნენ ოპიუმითა და ოქროთი ვაჭრობას. დიდი ბრიტანეთის ძველი ოლიგარქიული ოჯახები, რომლებიც ითვლებოდნენ ოპიუმით ვაჭრობის ლიდერებად, დღესაც განაგრძობენ თავის საქმიანობას. მაგალითად, ოპიუმით ვაჭრობის ერთ-ერთი დედაბოძები, შოტლანდიელი მატისონებისა და ჯარდინების ოჯახები დღესაც საკმაოდ აქტუალურები არიან. მათმა წინაპრებმა, ჯეიმს მატისონმა და უილიამ ჯარდინმა 1822 წელს დააფუძნეს ჯარდინ მატისონ ენდ კომპანი. ამ კომპანიის საქმიანობაში შედიოდა აზიიდან ოპიუმის, ბამბის, ჩაის, აბრეშუმის გამოზიდვა და ვაჭრობა. დღეს მატისონების ბანკს, მატისონ ბენქს, ჩინეთის ხელისუფლებასთან მჭიდრო პარტნიორული კავშირები აქვს. ბრიტანეთის ოსტინის კომპანიის წევრთა სია თითქმის სრულად ემთხვეოდა ლორდთა პალატის შემადგენლობას. 1840 წლიდან ინგლისი მსოფლიოში ყველაზე დიდი ნარკო მოვაჭრე იყო. ნარკო ფულების გათეთრებისთვის ოსტინის კომპანიის ხუთ წევრს პერის წოდება მიენიჭათ. დედოფალი ვიქტორიას მინისტრები პირადად ზრუნავდნენ და აკონტროლებდნენ მონარქისთვის ნარკოვაჭრობიდან შემოსულ მოგებას. ასე მაგალითად, ინგლისის საგარეო საქმეთა მინისტრი ჰენრი ჯონ ტემპლ პალმერსტონი 1784-1865 წლები პირადად აკონტროლებდა ჩინეთში ბრიტანეთის მიერ ოპიუმით წარმოებულ ვაჭრობას. მისი ინიციატივით 1842 წელს ხელი მოეწერა ნანკინის ხელშეკრულებას, რომლის მიხედვითაც დიდ ბრიტანეთს გადაეცა ჰონგ-კონგი. ჩინეთს დაეკისრა $21 მილიონი კონტრიბუცია. ასევე ჩინეთის პორტები, კანტონი, ამოი და სხვა ევროპელებისთვის გაიხსნა. ნარკო ბიზნესიდან წლიური ბრუნვა $700 მილიარდს აღემატება. მთელს მსოფლიოში ოპიუმით, ჰეროინით და კოკაინით ვაჭრობას რამდენიმე ასეული ოჯახი აკონტროლებს.